ჩვენი გადაცემის სტუმარი ხოთ მიესალო ცნობილი პლასტიკური ქირურგი ქალბატონი ციცინა შურღაია. გამარჯობა ქალბატონ ციცინო, ძალიან დიდი მადლობა. მოსკოვიდან ჩამობძანდით. ეხლა ხანს რამდენი დღეა რაც საქართველოში ბრძანდებით? ორი დღეა. თავისუფლად დაჯექით? არ შეგიძლიათ მაყურებელსაც ეკონტაქტოთ? არ არის პრობლემა, თავისუფლად დაჯექით, თავი არ ინერვი. არა, მე მოსკოვიდან ჩამობრძანდით, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. რამდენი ხანია წასული ხართ მოსკოვიდან საქართველოდან ისე? საერთოდ? საერთოდ, კი. საერთოდ ძალიან დიდი ხანი. ზუსტად ნახევარ ცხოვრება, 27 წელია უკვე მოსკოვში. 27 წელია უკვე მოსკოვში ცხოვრობ. Ну, იქ მოვაწევთ ალბათ, ხო, თქვენი კარიერას პლასტიკური ქირურგიის ამბავში. ამაზე მე შეგეკითხებით. ხო და, ანუ რო ჩამოდიხეთ შეცვლილი აქაო საქართველოს? ой, ძალიან, ძალიან შეცვლილია. მაგალითად? მაგალითად, აი ვანო გზებია შეცვლილი ისე, რომ ადრე მოსკოვში ხმარობდი ამ ნავიგატორს, ვერ ნავიგატორს. ხოდა ეხლა შეიძლება სახში ვერ მიდი, გზები ემატება და ემატება. ნავიგაცია გვაქვს შენ თუ არა გვაქვს? კი, მაქვს. რას ამბობი, რომელი კვლევა? აი მაგალითად რომელი? მაგალითად ნავიგატორმაც არ იცის ყველა ქუჩები და როდესაც მეუბნება გადაუხვიე რაღაცა აზერ ჰაიზერ штраსე თუ რაღაცა. რაღაცა გეუბნება ეს. ყველა აზერ არის, რომელიც არის ის. საერთოდ. გასაგებია. და აი ეს რა შეიძლება რა არ შეიცვალა, აგითხრა? რა. აი არ შეიცვალა ის, რომ მე ხა ჩამოსულა ახალ სეზონზე სასამართლოების. ახლა მეოთხე თუ მეხუთე სეზონი იწყება. ჩვენ სანტა ბარბარაზე უფრო გძელი სასამართლო. აი არ შეიცვალა ის, რომ ეს მოსამართლეები გასულები არიან მოსახურეობის ზონიდან საერთოდ. ანუ ხშირად ჩამოდიხარ სასამართლოში. ანუ ზარაევის სახურებიდან და ჯერ კიდევ პავლოვის რეფლექსია. აი როგორც კი შემოვლენ ესენი ალბათ მოსახურეობის ზონაში, მეც მოვიშვი, მეტყვი, ადრე ჩამოვდიოდი 6 წელიწადში ერთხელ და ახლა ჩამოვდიოდი წელიწადში 6-ჯერ, ხო? 6-ჯერ, 7-ჯერ. ხო, 7-ჯერ, ხო. სეზონი ესე უწევს. გასაგებია. აი კიდევ რაღაცა, რაღაცა. ახლა მე ხო საყვადური რო არ ვითრათ, ხო? მე საჩუქრით მომედი, იმიტომ რომ წინა შენიშნა მიეცდე, მე არ მინდოდა. ჩვენ ძალიან მოგწონს მოსკოვში თქვენი გადაცემა. მეგობარი, მყავს ერთი რა თუ ვანო შოუა, ვერ დაელაპარაკები, კარგად იყავი. ეხლა მე ვანო შოუ იწყება და მე ძალიან მოგწონს ჩვენ. მე მარტო არა, ყოველას ალბათ და ვიფიქრეთ, ვიფიქრეთ და მე მაგალითად ხარ მოკითხვა. მე მაგალითად პირადად მომწონს თქვენ, როდესაც ხართ ელვის პრესლი, აი როდესაც მე უყურე. მიუხედავად ელვის პრესლი მკვდარი არ არის. საქართველოში არის. ეს არის ექსკლუზიური, როდესაც თქვენ ჩაის დალევთ, თქვენ ალბათ გაგახსენებთ ეს ჩემი კომპლიმენტი, ხო? უი, მე დიდი მადლობა, მადლობა. მეორე მთავარი, აი მიკროფონი, ხო, გინდათ სიმღერა, ცოტა მღერი ხარ? კი, კი, ხარ და ხო მღერი. მაგრამ ეს მიკროფონი არის ექსკლუზიური, ხო, თქვენი ექსკლუზივების მაფია. კი, აქ მაფია რჩება. მაფია თქვენია, ხო. აი როდესაც თქვა დაგავიწყდება ტექსტი, ან რა, შეგლეთ დააჭიროთ, ჩემ ხარეს არა. ვაიმე, ასუნა მოყვილა, ვაიმე, როგორ დამაბნიე, ხარბატონო ციცინო. ეს ნამდვილად ექსკლუზიურია. დიდი მადლობა, მადლობთ, მადლობთ. ეს ეხა გავხსენი ხათაშორის. კარგია, მიხარია საჭიროები. ეს ნამდვილად ვიცი, რომ ვიყიდე საფრანგეთში ან ზერბიზე. მე ახლა რაღაცები მინდა შეგეკითხოთ რა. ახლა ძალიან ბევრი პლასტიკურ ოპერაციას აკეთებს საქართველოშიც და მოსკოვშიც. განსაკუთრებით მოსკოვში უფრო მეტს აკეთებთ ალბათ, იმიტომ იქ მოღვაწეობთ, ხო? სქესის შეცვლის ოპერაციას აკეთებ ჩვენ. სქესის შეცვლის ერთი ოპერაცია არ კეთება ბატონო, ეს არის ძალიან ბევრი ოპერაცია. აი სქესის ვთქვათ საბოლოოდ ან კაციდან ქალი თუ როგორ არის ეს? მე ფორმულა სხვადასხვა. უფრო მეტი მსურველებია კაციდან გახდეს, ვთქვათ, ქალი. ქალი. აი მაგალითად არ შეიძლება კლიენტმა რომ მოითხოვოს, რომ გარედან ნაწილების შემოტანა შეიძლება ამ ოპერაციის. ესე გიშოვოს და ხო, აი თავისი ნაწილებით მოვიდა ახლა რა. სიტყვაზე არ უნდა კლინიკის რაღაცა შეიძლება. იცით როგორ შეიძლება, ალბათ თუ ესე ბლად ხო. ყველაფერი შეიძლება. აი მაგალითად ახლა მე სახე არა, მაგ გადასაჭიმია. არა? არ ბატონო, ანუ არა, რატო გეუბნები, ესე 1 ოქტომბრის მერე კი გადამეჭიმა ერთი გადაჭიმა.
კი გადამეჭიმე, ერთი გადაჭიმე და ისე არა, ხო? მე რა უნდა გითხოთ, იცი ქალბატონიც იცი, ძალიან ბევრ ცნობილ ადამიანს უკეთებთ ოპერაციას. Ну, საქართველოში, ну, არ მინდა რომ ვინმე თქვათ, იმიტომ ანონიმურობა ესეთი მომენტია. კი, ჩემ მეორე პროფესია ეს არის, რომ მე არ ველაპარაკო. ხო, აი მაგას რუსეთში ბევრი ცნობილი ადამიანისთვის გაკეთებიათ, აი როგორ ხვდებიან თქვენ, აი თუნდაც წვეულებაზე ხო შეიძლება შეხვდეთ ერთხელ? ძალიან ხშირად წვეულებაზე მაცნობენ, აი გაიცანით. Да, ამ დროს მე ამას ვიცნობ, მე ოპერაცია მოგაკეთებული მაგრამ მე რა სასიამოვნო, ძალიან სასიამოვნო. რა თქვენთან არის ყოველდღე? Ну, პრინციპში ყოველდღე არა, ну, ყოველდღე ეს უკვე ქალების კატეგორია უფრო, მაგრამ რა მაცნობენ და გაიცანით, ამ დროს მე კარგად ვიცნობ, მაგრამ ну, მეც ახლა მსახიობ, თქვენი თქვენი კოლეგა ვარ ტელევიზიაში მუშაობ უკვე. ჩემ მეორე პროფესია არის, რომ ვიყაჩუმა. გასაგებია, ანუ ბოლოს აი მაგალითად რომელ რუს ცნობილ ადამიანს გაუკეთეთ ოპერაცია? ძალიან ცნობილი მამაკაცია და სახელდაგვარს ხარ უკითხავთ, შეიძლება მიხვდეთ, მაგრამ სახელდაგვარს ვერ ვიტყვი მაინც. ყველა თითქმის ყველა რუსულ ფილმში თამაშობს, მიყავს რამდენიმე გადაცემა და არც ერთი ღერით მა არ აქვს თავზე და ჰქონდა სამ მაგი პადბაროდეკ ტრაინოი. როგორ გითხრათ, სამი ნიკაპ ქვეშა სამი ასეთი, ნუ ღიბა. კუთხე არ ჰქონდა. კუთხე არ ჰქონდა საერთოდ, სწორად ჰქონდა და ეს მომაშორე, ეს მომაშორე მეუნე. თან ისე მომაშორეო, რომ ათ რიცხვშიო ვითამაშო სპექტაკლიო, ხანუ მაშინ თამაშო. და ეხა მე კიუთხარი, კი, გააკეთებ ყველაფერს, მაგრამ ჩემ განყოფილების გამგე შეეშინდა, იფიქრა რომ ესე არ იქნება ნამდვილად, იმიტომ რომ ცერტი ღერი თმარაკ თაზე სადღაც უნდა დაიმალოს ეს ნაკერი, რითაც მოშორებ. და ეუბნება, იცით რა, თქვენ სპექტაკლს ვერ ითამაშებთო? ყველა შეგეკითხება ეს რა გჭირს, რა ოპერაცია გაგიკეთებიაო? ესე უთხრა ჯერ, კარგი თანახმა ვარ. მერე ცოტა უფრო მეტი უთხრა. იცი რას გეტყვიო, შეიძლება შენ ქუჩაშიც ვერ გამოხვიდეო ცოტა ხანიო და საერთოდ თუ საერთოდ მახინდი დარჩი ამ ოპერაციას. კი ბატონო, იყოსო, ისე მომბეზრდაო ეს ჩემი სამაგი, საერთოდ ყველაფერზე თანახმა. ნუ, მე შეაშინა ხა და თან გააფრთხილა, თან თვითონაც ეშინოდა, რომ მე პასუხი არ მომთხოვო. გავიდა რამდენიმე, ნუ 10 დღე და მირეკავს. Как досадно, как досадно. Даже гримерша, говорит, ничего не заметила. Ну, каргат. Каргат, теперь каргат. Там, хоро горгит, вот, эс, мтели сахе, ука, да, акедан. Вот, марто эрти накери дамчир, да, им истис, ром, плянат. Эс, ром, эс, да. Чито нац кондрис накет сичаж, да, да. Там фигура мигет. Ро горгит, да, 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 ანუ აქციები გაქვთ რაიმე ესეთ სპეციალური აქციები, მაგალითად აი მაგას 8 მარტი მოდის, 8 მარტო აქცია ძალიან კარგი იქნება. გადაკეთეთ ჩვენთან სიტყვაზე. ა გადაკეთეთ ჩვენთან. კაცი და ქალაც და მიიღეთ პილასოსი არა. არა ბატონო, იცით რა აქციები და ესენი საჭირო ალბათ რეკლამისთვის, ხო? როცა შენ რაღაცა გიჭირს და ვერ ასაღებ შენ თავსა, ვერ ყიდი შენ ინტელექტუალურ ალბათ კონებას, ხო? აი შეიძლება მაგალითად კიდე ერთი ესეთი სარეკლამო ფრაზებს გაძლევთ. გადაიჭიმეთ სახე ნიკოფსიდან და რობანდან. არჩევნებო. თავის ქალბატონს ისინა ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალეთ და მოხვედით ჩემ გადაცემაში. ძალიან დიდი პატივი ჩემთვის, რა ვიცი, წარმატებები მინდა გისურვოთ და როგორ გითხრათ, ну დამაჭიროს თქვენი თავი ღმერთმა, ეს არ არის სწორი? თუ დამაჭიროს და მე გვიან დამაჭიროს თქვენი თავი ღმერთმა, ეს ხო? წარმატებები, ისინი ხუთი რაღაცა ჩემი. Ну, мадам, дерьмо, мадам, как бы.